სასტუმრო კალიფორნიას მე-13 ოთახი თარსი არ გახლავთ. რადგან აქ ყველა ოთახი თარსი. გამოიხედე აქეთ, ა? იდიოტო, შენ რა არის, რა ამბავია ეს, ა? რა არის, რა უბედურება, შემოგხედე ერთი რა, ა? რა არის, დღეს ვიდექი ჩემს შეიპინგს ვაკეთებდი ესე აკეთი კიდე, გაიხსრა წერი, ჩამოიგრა და ჩამოვარდა ეს კაცი და დამეცა თავზე. ხო, რა არის? ვიდექი ჩემთვის ნომერში, გაიხსნა იატაკი და დავეცი თავზე. დასიყურები რა, ახლა ადეკი და შემიკეთე წერი. მე გამომიცვალეთ იატაკი. მაინც ერთი წამეკეს ეგ, თქვენ ვინად გაიგეთოთ იატაკი? შენ კიდე გაიგეთოთ. დიახაც, დიახ. ჩამოყალიბდით რა. მე 1000 საკუთრად დღეს მოდის პრეზიდენტია. აი, სწორედაც რომ მოდის, მაგრამ შენ გაცვენებს ეირს რა. შენ ნახე, ყველაფერს მეტყვი, ყველაფერს მეტყვი პრეზიდენტს, ყველაფერს მეტყვი პრეზიდენტს. აი, ნახე რა. დეგენერატია ეს რა. ისე როგორი ჩატებს ზანდებით ბატონო? ზურაბი. ჩატები იქნება გენაცვალ ერთი კვირა აქ არაფერს არ მაჭმევენ და რა ვქნა. ძალიან კარგი, მე ნანა. აი, მე ა კარგია, რო გავიცანით ერთმანეთი. გადასარევი. ჩემო შორტნი სუიტით სად გავით? აი მე, აი, აჰა. გამარჯობა მეგობრებო. ბატონო პრეზიდენტო, რა კარგია რომ მოხვედით. ბატონო პრეზიდენტო, უნდა დაგვეხმაროთ. გაუსაძლის პირობებში მართ. მე და ეს ახალგაზრდა დღეს დილით ვიყავი ჩემთვის. 9 საათზე ავდექი, აი ეს შეიპინგს ვაკეთებდი. უთმად გაიხსნა წერი, ჩამოინგრა და დამეცა ეს კაცი თავზე. აბა, მე ვიდექი ჩემ ნომერში. გაიხსნა იატაკი და ჩამოვიდა დავეცი ამას თავზე. არ არის წყალი. არ არის გაზი. არ არის გათბობა. არ არის სიყვარული. და გაგება საერთოდ არ არის. ძალიან, ხო თუ დაგვიჩველო დაგვეკმარეთ შე. დასაგებია გავარკვევთ მაგ საკითხს და აუცილებლად გიშველით. თქვენი იმედი გვაქვს ბატონ პრეზიდენტო. დიდი მადლობა, დიდი დაგვაბალეთ. წამოდი, წამოდი რა, მეწადი. პრეზიდენტ რა ხარ შეჩემ? არა მიხო, კალიფორნიაში ხედავ. ხორჩები დღესა? ო, დავრჩები, გააქ ადგილი. ადგილი, ადგილი. ადგილი მე მგონია, ანუ ვიცი ზუსტად, მაგრამ თუ რაღაცა არის, აგრეთ დაცვის ოთახში შეგაწონა. ეი კაცო, რა პრობლემაა? გამოიარე ხომ, რომ პრეზიდენტიც რომ არისო, მაინც დაქტოვებ. დაცვის ოთახში. კი, просто ერთი ასილარი დაგიჭდება. დაცვის ოთახში და რა ამბობ? ახლა ბიჭო, ინტერეს რა ქალია ხო აქ? შავეთო, ამ პორმასთან იყო ფულავებაც.